სალამი. სანამ ვიდეოს ყურებას დაიწყებთ, ხალხო, უნდა გიამბოთ უმაგრესი იუთუბერის შესახებ რა. აი მაგის არხზე ეხა რო არ მელაპარაკა არ შეიძლებოდა. ეს არის ქსენსუსას არხი. აი უბრალოდ რო გადახედავ მის კონტენტს, აი სასწაულებს აკეთებს ტიპი, ანუ ბოლო ვიდეოები გაქვთ ნანახი? აი აუცილებლად უნდა გამოიწეროთ მისი არხი რა, უმაგრესი ადამიანი, უჯიგრესი, რა ვიცი, რა თმა, რა წვერი, რა კონტენტი. მოკლედ, მუა არის რა ტიპი რა, ხო აზრზე ხართ. ასე რომ ლინკი იქნება აპინული კომენტარებში, შეგიძლიათ გადახვიდეთ ქსენსუსას არხზე, გამოიწეროთ, უეჭველი დაალაიქოთ მისი ყველა ვიდეო და ზარის ღილა კი გაააქტიუროთ. ანუ მაგის გარეშე შეუძლებელი არის რა, ანუ #xensus, #გამოიწერეთ xensusa. უეჭველი უნდა გააკეთოთ ეგ ყველაფერი, აბა თქვენ იცით. ქსენსუსას არხი გამოიწერეთ. ქსენსუსასი. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. What up? It's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ამ ინტროს უკვე მეორედ ვწერ, მაგრამ დიახ, მე პროფესიონალმა იუთუბერმა, რომელიც უკვე 6 წელია აკეთებს ამ საქმეს და 132 000 გამომწერი ყავს, სტარტ რეკორდინგზე დაჭერა დაავიწყდა. დიახ, მასდების ხდება, ძაღლ ბექა. მოდით ზედმეტ ლაილაის გარეშე დავიწყოთ მიმების განხილვა. დღეს ვიქნები ძალიან მკაცრი, ძალიან ობიექტური და ძალიან მკაცრი. არ მომეწონება მიმი, ვუწერ 0 მიმქულას. მომეწონება ჰე-ჰე, ან თუ აჰა, მაშინ ჰო. მეც არ ვიცი რა ვქენი ახლა, ასე რომ დავიწყოთ. თანახმა ხარ, ჩემი ცხოვრება დაანგრიო? კი, თანახმა ვარ. მოვკვდი ღიმილით, 0 მიმქულა. ეს ნანახი მაქვს. AI-ს გაკეთებული ხო არის კაცო? AI-ს გაკეთებულია მგონი. კუტუ მაკუტუ ორიგინალ. კუტუ მაკუტუ, კუტუ მაკუტუ სუპერი. აი ხა ამეკვიატება რა გინდოდა ჰა? საყვარელო, შეგიძლია 500 ლარი ჩამირიცხო დღეს სილამაზის სალონში მივდივარ. შენ რომელმაც ნუგზარას სალონში თმა სამ ლარად გადაიხოტრე. რეალობა ძმაო, რეალობა. ჰე მიმქულა. აი ეს ხოტორა ლომის მიმები ტრენდულია ეხლა თუ რა ხდება? მარტო გვერდები შემითხელე ძმა სალონიდან გამოსვლის შემდეგ სულ გადახოტრილი ხარ. პიოვი მამაშენს სიგარეტი ინსტინქტურად გამოართვიო. მე მამა არ მყავს, არ მქონია ეგეთი მომენტი. როცა შენი ისტორიის მასწავლებელი იძახის, რომ კრატოსი არ არსებობსო. ეგრევე fight mode-ში გადავიდა, გაკოჭა, გასპამა 0. ო, თუ რაც არის. POV გამით სახლსი სორი გზიდან მიხვედი და ვითომ ცაგეზინა მანქანასი, რომ მამამ ხელით აგიყვანოს სახლსი. ძალიან საყვარელი მიმია. რაიო? სამუსანგა? What? მითხრეთ რომ ფოტოშოპია ეს. რა სამუსანგა? აუ, ვიცი ეს მიმები და ჩემზეც გააკეთე ეს? ხო არა გადაო. აუ, კოპირაიტია ხო? კოპირაიტია უეჭველი. მე კარებთან, როდესაც დედაჩემი კარტოფილს წვავს. იშ, კაი სუნი რო გამოდის თან. როცა კარგ სიზმარს ნახულობ და ამ დროს მაღვიძარა. ლინგანგული გული გული ვაჩა ლინგანგუ ლინგანგუ. კიდე კაი მაღვიძარას არ ვაყენებ. აღარ ვაყენებ. დაილოცოს ჩემი სამსახური. ლინგანგუ. მაგრამ სახლში ცოცხალი მაღვიძარა მყავს ჩემი შვილის სახით. როცა დედა გარეთ არ გიშვებს და შენი მეგობარი მიუგზავნე რომ დაიყოლიოს. ხშირ შემთხვევაში კაი ალიყურით მთავრდება ეგ. იმიტომ რომ დედას ეგრე ვერ გააცვლებ. იცის რომ შენ მიუგზავნე მეგობარი. აქ რა ხდება? რეზის რა მაგრა გავს ეს ტიპი? ალტეზაა? ჩაფლავდი ძმა. სერიოზული 300 ლარიანი ჯარიმა, ხო? თუ რამდენია? რას აკეთებ ვანაში ამდენ ხანს? აი რას ვაკეთებ აბაზანაში? თან ზამთარში ვრცხელი წყალი რომ მოდის და კარგად რო ჩამთბარი ხარ. ჩანასახი. ასახი ჩან. What? რა ასახი ჩან ბიჭო? საიდან გაფიქრდებათ ეს რაღაცა? არ გამოვშტენდე ეხლა. რამდენიმე იმქულა მივცე იმას არც ვიცი. მოკლე სკეჩი თუ როგორ კოცნის საწოლის ფეხს თქვენი ნეკათითი. მტკივნეული სიყვარული. აღარ მინდა ეს ოდიანსი და ოამპუსი თუ რაც არის. გვეყოფა ეს მიმები. სანამ ვიდეოს ყურებას განაგრძობთ, შეგახსენებთ, რომ გაიხსნა ქართული YouTube მაფიის სივრცე Full Room Mafia და გვაქვს უკვე ორი ფილიალი ახლა. ერთი არის ბესარიონ ჟღენტის 92-ში, მეორე არის მირიან მეფის 31-ში. ასევე გვაქვს პრომოკოდი, დიახ, თუ ეტყვით, რომ სლენდერას გახართ მოსული, ანუ მიხვალთ და ეტყვით პრომოკოდს სლენდერა, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას ბილიარდებზე და PlayStation-ებზე. ორივე სივრცეში არის ეგენი, ბილიარდები, PlayStation-ები და რა თქმა უნდა მაფია. ასე რომ გელოდებით, მობრძანდით, გავერთოთ ერთად და ახლა განაგრძობთ ვიდეოს ყურება. New tree planted. Yes. Very much. ბედი არ გინდა? 1.9 TDI. ჯობია რა ივაპე. <laughs> მართლაც. ტურბოდიზელია ძმა. მე შენ. ეს მართლა ამის ხმაა? ხო არ ღადაობ. პიოვი ჩემი რეაქცია როცა ხელფასი წამიმატეს. Very cringe. კრინჯობა მიმებს ნუ ღაპოსტავთ, ძალიან გთხოვთ. ექიმები, კატა გეხმარებათ დეპრესიის დაძლევაში და ჩემი კატა საცხალი თვითონ დეპრესიაშია ჩემი. როგორ იყურება ნახე. აუ ისევ ეს ტიპი, კაი რა, ძალიან ფეიკი ხარ. მაგრამ მაინტერესებს. Ο λόγος έτσι, Νουτρέλα. Coca-Cola. Princess. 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 Not flex. Not flex. Not flex. Netflix. Netflix. აი ეგ ცოდნია. Nice, let's see. Let's see. შეფსი. კაი, აი ძალიან ფეიკი არის ეგ. მესი. მესი. შლეფსი. ფაფსი. აი ნერვი მომიშალა, ძალიან ფეიკი აი ძალიან ფეიკია. რაღაცეებზე ღადაობა გაუვარდება, მაგრამ ეს ძალიან ფეიკი იყო. აქ რაღა არის მეც? ხმაც არა აქვს. რატო არა აქვს ხმა? მშვიდობა გაქვს? მერე? 8K Ultra HD და ყველა სტაბილიზაცია საერთოდ. ანუ რამე ტროლ ვიდეოა? რა ხდება მითხარი? სისტემ 32 როგორ წავშალოთ? წავალ YouTube-დან გეფიცებით. როცა დებილობებს ყიდულობ და ამ დროს ფული. კარგია. 8 მარტს არის ქალთა დღე, ხო და აჩუქეთ ერთმანეთს რაც გინდათ, კაცებს ნუ ჩაგვრევთ. 100%-იანი. ერთი ლაიქი ვინც ეთანხმება. მეუღლემ იმედი არ გაიგო, ხო? კეთი კეთი არ გაუგია. ბიჭო, საწყალი ცხენი, ჩემი კაი. What? Slender თემას ვიდეოში დაგაფიქსირე, სად? აა, ხო, ის არის თბილისის მაპზე ჩვენი, ისიც არის რეკლამაც. Very nice. ხო, ახალი ვერსიები გამოვიდა მაგის და უეჭველი უნდა გადავიღოთ. ბესარიონ გოცირიძე კარგად მუშაობს. როცა შეგივსეს, მაგრამ ჯოკერი გყავს. ოკეი. როგორ გამოიყურება თემოზე და როგორც ჩემზე. რა ვქნათ, ფოტომოდელები არავინ არა ვართ. კი და ყველა არა ვართ. ადმინ დასტურ ფანტას რეკლამა რატო არის აქ? ფანტა, ჰა, რაღაც ხო ვაძახ. ფანტა, ხომ გინდა ფანტა? არ მინდა, თქვენი იყოს, თქვენი დედამო. არ მოველოდი ამას არ მოველოდი, მაპატიეთ. მაგათ პიანინოს თუ მოპარავთ პოლიციაში აღარ დავრეკავ. თვინი წაუღე ეტყობა. პიოვი შაურმა გამოიძახე ინდოელი კურიერი. ისე ინდუსები აღარ მოდიან რატომღაც. რამე მოხდა? ჩემი ახალი კაბა მომეწონა და ვიყიდე, ჩემ თავზე ფული არ მენანება. ბრწყინავ ხარ ინგა. მადლობა დიანა, ნათელი და სანთელი შენ სულს. What? What? რაო? პიოვი სოფლის ნობათი გაფაქტეს. სანტე, my time has come. 100 cabezas de ganado igual a 100. დაიცვი ძმა. რა ქათმის სკინტი ძმა, ნატურალურზე ვზივარ. ძალიან დავაგვიანე ამ მიმზე, ხო? აშკარად ძალიან დავაგვიანე. დილით ადრე ადგომას ბევრი სარგებლობა მოაქვს. არც ერთი მინდა ყველაფერი თქვენი იყოს. მე მაგალითად დილით ადგომა არ მიჭირს. ყოველთვის დილით ვდგებოდი, სკოლაშიც ადრე მივდიოდი, სამსახურშიც კარგად მივდიოდი, დაგვიანების გარეშე, რა ვიცი. ყველა ინდივიდუალურია. I am a morning person. ვრჩები ნათესავთან, ჩვენ ღამის 5 საათზე. კლასიკური შემთხვევა, ძალიან კლასიკური. მეტი ბურთი მოეტანე და ამ დროს ბურთი. ჭინჭრებში, როგორ მახსოვს დასოს ხვაი. როცა პატარა ძმას ცემე და ბოლოს გითხრა სულ ეგ ხარო. <laughs> მერე უარესად ხვდება. <clears throat> არა ძალადობას. სოფლის ნობადზე რა თქვით ბიჭო თქვენ? <laughs> აჰა, ეს რა თქმა უნდა. Ვაზი სუბნელო fratello. <laughs> მაიცა. მაიმუნითო. Zerski maimuni gangsterito from Tbilisini. Vazi subnello fratello, boss of Varketillo da Isnito. Bombito Gldani and Avlabardi. ბომბიტო გლდანი and ავლაბარდი. Moncleris Kurtkinia likes demna Gucci Gvasalini. Ondito ma დემნა გუჩი გვასალინი, ოკეი. ეს მაგარი მიმებია ძალიან. Top 5 Marvel. Número 5. Spider-Man. I have to go suddenly. Who are you? I am brother Muhammad Saleh Ali تروي عندهم ماي. ყოველ ახალ წელს ჩვენ ვქმნით დღესასწაულს და ველოდებით სასწაულებს. თუმცა ზოგჯერ რაღაც Who are you? I am brother Muhammad Saleh Ali تروي عندهم ماي. What the fuck? Número 4. ეს რა არის? Hulk. ჰულკი! ჰულკიო ბიჭო! მაიცა, მამეთკი რა. I am abomination. Oh, I'm the Hulk. I'm so sad. I don't know how to defend myself. Número 3. Venom. Venom. Nice compilation. Número 2. ფეი, ისა. Ant-Man. სუსტია. Ant-Man. რატო ბიჭო, რატო ესეც სასაცილოა ეგეთი რაღაცა გაფუჭებული იუმორი მაქვს. არ შეიძლება ასე. Honorable mention. Número 1. ოკეი. Thanos. თანოს. ოკეი, თანოსზე მოვრჩით, აღარ გვჭირდება არაფერი, გასაგებია ყველაფერი. ოკეი. კარგი მიმები იყო, მომეწონა. აუ, კარგი რა, რაო? ჩინელა, აღარ მინდა ეს მიმები გეყოფათ რა. POV ძმაკაცმა ზეთის გამოსვლა გთხოვა. ძმაკაცი ძალიან დაისვა რე. არა პატარათი. მე და რეზი ვართ იმენა. Berito gangsterito, Ჯუმბერიტო საშიშიტო. ჯუმბერიკო აგარბანაობს, ის არის ძერსკი, ძველი ბიჩი საბურთალონი, ფოტუტო ფრატელო ვარკეთილინო. What? Okay. ჯუმბერიტო ვერი სერიოზულიტო ადამიანიტო. აუ, ეს ვინღა არის? დინოზავრი ვარკეთილინი. ცხოვრობს ვოლქების ქალაქში. დილით გადის რაზბორკებზე მეტროთი. საღამოთი მოდის ფეხით. არ გავუტრაქოთ თორე გაგლაჰავთ. გაგლაჰავთ. კაია, ესენი მომწონს. დინოქების ქალაქში. საჭო თავი. ამ მიმების ეპიზოდში წყალს არ დავლევ. მერე. მე ვიკლავ თავს, მაგრამ რა ფერმევი? სიმაღლეზე ვიდე და გადმოხვდე. მე შინია სიმაღლეზე, თავს ჩამევიხჩო. მაგრამ რო გევიგუდო? ოკეი, same vibe, ბაზარი არა. ღადაობა იყო ისედაც ხალხო. ბაზო რა ვახარ ღრუტა. რას ხედავ მე და რას ხედავს ხინკალი. Nice. ხალოვკელინი. ჩემი დედას ვუფიცავ, ამ უბანს მე ვიცავ. ამ უბანში არ გამიტრაქო თორე პასუხს ჩემზე არ ვაგებითო ძმითო გასაქცევი იქნებითო. ნახალოვკის სოსისინი კონ ლუდინი, გიპი გამეზარდინი, ბონ აპეტიტინი. <laughs> ნახალოვკინის სოსინი ლუდინი, გიპი გამეზარდინი. ბიჭო ხო არ ღადავ? აღი ჩემი. მართლა არ მოველოდი ამას. ხო ესე მათ ცოტა სახე დავარტყი და ენა მეცლიფება კიდე ცოტათი. ყველაფერი სერიოზული ძმაო, მადლობა მოკითხვისთვის. კრეატივ. Nice. ეს ძველია. აი არ ვიცი რა. აა, Drive Beyond Horizons in real life-ო. Nice, ეგ არის, იმენა ეგ არის, ჯარდის მანქანა. <laughs> და ამითი მეგობრებო, გავედით მიმების ბოლოში. დიახ. გამოვჯდ ბევრი ორიგინალური მიმი. სასურველია რომ ერთმა 70 მილიონჯერ არ დაპოსტოთ. <laughs> იმიტომ რომ მაინც არ მოხდება ვიდეოში. ცოტა გვეწელება ვიდეოების დადება, იმიტომ რომ მე ვერ არ საცულით და მანქანაზე ვჩალიჩობთ. და 1000 საქმე როგორც ხვდებით, მაგრამ. მე არასდროს არ დაგივიწყებთ. ეს არხი არასდროს არ დაივიწყება. ასე და ამგვარად დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიქი დატოვეთ. მე კიდე გნახავთ შემდეგში. ასევე შემოთავაზეთ საინტერესო თამაშები რომ გადავიღოთ. Peace.